ამ მშვიდობისკენ და ღამე მშვიდობის ხალხნებო როგორ ხარ? რა შვებ? როგორ ჩაიარა თქვენმა დღემ? ჩემმა დამღლელად. გვიან მოველით, იმიტომ რომ ბევრი საქმე იყო. და გზაში მეგის ვეუბნეოდი ჩემ ძალს, რომ მეთქი ხა მოვიტკი რა ცუდია, რომ თმების დაშლა მომიწევს თქო და გოგო დაიშალო ეგევე დაიბანეო და არა მეთქი გოგო რა უნდა დავიბანო ეგე თქო. ხო და აბანოში რომ შეველი ფიქრობ რა. ანუ ისა. მედი აბა სად იქნებ თუ გამოგივიდეს მანანა და დავიბანე ეგრე ხა ხო და კატუნიას და დაწავები ისევე მაქვს და ამერწეწა, მაგრამ ის მაქვს. ნუ დილაზე ნახოთ თუ აი ეს ძალიან დამეშალა, აი აქამდე მოვიხსნი და ახალთან ჩავიწნო. იმდენად კომფორტულია ის. ჯერ ის რომ რა ვიცი, მადლობა რომ მეუბნებით რომ გიხდება, იმიტომ რომ თან იცი რა არის, კომფორტულია ის რომ წანდაუწუ მარიწევ, წანდაუწუ კიკინ არ მოგეღრიცება, თები არ ჩამოგეყრება და ეგეთი რაღაცა და ანუ კაია რა, კომფორტულია. ხო და ავდგები ხოლმე და ისა მერე გავიკეთებ მეც. არ ვიცი, ესე არ მიცდია არასოდეს. როგორ გამოვა, მაგრამ ვცდი ყოველ შემთხვევაში. გამოსულები ვართ მე და ლაშა. ეს რა? სოსისი იბერია. და ერთი პური. ერთი პური გვაქვს სახში. არა, პური ნახევარი და ერთი სალიც დავამატე. ხალე დივაი მე გამიყინა ხე. ხა და ისე ლაშა მეკითხები ხა პივაც დალევო. ანუ საქმე ისეთი აღარაფერი არა მაქვს საერთოდ რა დღეს. ანუ ვერც გავაკეთებ დაღამდა 9 არის. ოკეი. ეს თუ აფას დაკლება მეთქი და მე მგონი არის და ერთი ცალი კი მაქვს, მაგრამ კიდე ვიყიდი. მე ხა კაკაოს გავაკეთებ და დავლებ. შლისატოლს ნინოსთვის. მატრას უფრო სწორად. არა დავაგდო ბავშვი. მე აღარ გამოიწვევ და სწორად, იმიტომ რომ ისედაც არ გამოიწვევ და დავწევ ბაგრად მეწიდება დედაც კი ვიდედა. ვაი მე გუშინა მატრასი და ნინო გადმოვარდა და შუაღამისას მე ჩვენ ვიხარხარეთ არ ვიცი. ისეთი ბრაგვანის ხმა იყო და როგორ გაგიმართლა შულა მე ვთხარ რომ საწოლში არ აწეხარ. მატრასზე უდებ რბილადიელებს 4 პირს. და წევს იდეალურად და ძალიან მოწონს. გვერდ დავწვევოდით, მაგრამ ოიდედა. ცხელა კაცო. ასე ცოტა საჭმელი შევჭამე. მაიკას აქ დავდებ. ხა შემოვანახე საათი შევდივით მე უნდა დავწვე. არ მაქვს თავი არაფრის. თამრო, შენი ნაჩუქარი წელსაფარიათ ბავშვებს და ჩვენც. და ძალიან მაგარია. ესეც ესე. ვიცი ეს დენი არ მომწონს ერწამი. არც ეს. და განათდა თვალებში. ვერ ვხედავ თუ მეჩვენება. როგორ გადავინახო. როგორ დავინახო. ესე. ესე უფრო ვხედავ. მე მგონი არ მაქვს ხო დაშლილი ძალიან, ხო? ანუ ნახე კატო შენი გულისთვის თმა როგორ დავიბანე რომ არ დამშლო და ალბათ ხვალეც მექნება და მე უკვე ეს ხო გზა არ არის ხა. ესენი შიგნით ცველი მაქვს ხა. ახლა ჩემი საწოლი გავშალო, ბარბარისიც გაშლილია. კომპიუტერში შემოვიტანე.
მინდა ჩავრთა ის ფილმი დილას რო გითხარით, მაგრამ არ მახსოვს რა ქვია. ჩემი რაღაც. ამიტომ სკრინს ვნახავ. ერთი ჭიქალუდი დავლიე და თუ მეძნებოდა 60%, ეხა აი ბატარია რო იწურება, ხო იცით აი ეს ერორ რო დაგეწერება უკვე, ხო იცით? ასე მომდის მე. ხო და ზოგადად კინოებს უყურებ ხოლმე ესეთ მდგომარეობაში, ჰორიზონტალურ მდგომარეობაში კინოებს მე არ ვუყურებ. აი ხამაქაი გაკეთებული თითში სადღაც და ვტკივა. ხო და ის ზუსტად ვიცი ვერ უყურებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩავარდა. ინკუბატორი ვერ დავქოქე. დილაზე ვიძავ. ის მაქვს რა ქვია. ორი ყელტიტულა ქათმის კვერცხი გიამაჩუქა დღეს ჩემო თანამშრომელმა და იცი რატო ვერ ჩავთე დამეძარა და რამე რა უნდოდა ხა იმის ჩართვას უნდა შევაერთ. ჩემი იაპონკა ქათმის კვერცხები უნდა დავდო კიდე 3 + 3 კიდე. ისე რომ დავტიო უბრალოდ მეტიც შეიძლება. ნახოთ. ადგილი კი აქვს 5-იანი, ანუ ეს ჩაღრმავება, მაგრამ ეხლა რა ვიცი. ნუ მოკლედ. ან ბაკის ქვეშ დებს რა და ეხლა რომ მოვედით დაღმამდებული ანუ ვიღებ ხოლმე, ამით ლაფატკით ვიღებ ხოლმე ფთხილად რა და ეხლა ვერ ვიზავდი არც მაგის არაფერი თავი არ მქონდა და დილაზე რო 7:30-ზე ისედაც ბუძენი კი დარეკავს და დიდი შანსია რომ მანამდე გამეღვიძოს. ამაგ ამბავს გავაკეთებ დილაზე. არც კრუხი კიდე ვერ ჩავსვი, მაგრამ ხვალე უეჭველი კრუხს მივხედავ ღამე. ოღონდ ღამე უნდა კრუხი, რომ დღე არა, დღე დაინახავს, აფრთხიარდება, გადაირევა და მოხტება რავი ნასკებიდან და ანუ ღამე უნდა ეკამპავი და უბრალოდ დღეს ყველა ვარიანტში უნდა წავსულიყავით. გავსულიყავით. და მე კიდევ აღარ მოვახერხერა და ხვალე ვიზავ მაგ ამბავს. თოიდი დავიძინებთ უყურებ არ ვიცი, მაგრამ აი მეტყობა ალბათ რომ ნახევრად თვალებით აი მართლა დახუჭული ვაქვს და მართლა. აუ დღეს ჩემს თანამშრომელს მივეცი საჩუქარი. ეს საჩუქარი იყო თევზის ფორმის საკეცი დანა. დილას რო ამბობდი ეს სიმბოლური საჩუქრები ძალიან მიყვარს. პირველ თანამშრომელს რომელსაც დაბადების დღე ჰქონდა ვაჩუქე თევზის ფორმის სასმისი, ანუ უჟანგავი ესეთი საკმაოდ დიდი იყო სხვათა შორის, რომ ჩაასხალიოს რაღაც ალბათ 200 გრამიანი ის რაღაცა ანუ კონიაკი რაღაცა და თევზის ფორმისა ძალიან მაგარი რამეა, ოღონდ მართლა. ეგ ვუყიდე და სპეციალურად მე თქვენთვის არ მინახები არც ერთი საჩუქარი, რაც თანამშრომელს ვუყიდე, იმიტომ რომ ვიცი რომ ზოგი მიყურებს, ზოგი ოჯახის წევრი მიყურებს რაღაცა და არ მინდოდა რომ ეს ელემენტარული სიმბოლური საჩუქარი წინასწარ სცოდნოდათ რა იყო, ამიტომ ესე ეხა ჩემი რძლის დაბადების დღე მოდის. აი მე მგონი მაგას საჩუქრები არ უყვარს. როგორც მახსოვს. ხო ეხა თუ არ უყვარს, ეხა ძალიან ხარ მიუტა რამეს. ხო როგორ მიუტა ძალიან რამე. არ უყვარს მოუყვარს. არა, თმები ამიტება, ეს ძალიან მაგარი რამეა, ეს მართლა მაგარი რამეა, რაც თემუდან გამომიწერია. საღამოს ესე გამობნედილი რომ მოვდივარ ხოლმე სახლში და მაგრად რომ მეძინება ხოლმე სამსახურის ის და ძალიან მიყვარს თავზე რომ ეხებიან და ზოგადად ნინო რომ მოარცხნის ხოლმე და რაღაცა თვის რაღაცებს რომ ეკეთებს ხოლმე ასე შევები ხოლმე და კატო ეხა რომ აი ყველაფერს აკეთებ და მართალია აი ეს მიჭერდა ათმებს, მაგრამ ანუ მიყვარს ძალიან, არ ვიცი, ბავშვობიდან მიყვარს ეს მომენტი და ეს კაი რაღაცა რა, ეს თავისთვის ძალიან მაგარი რამეა. ზოგადად მასაჟი ძალიან მიყვარს, ოღონდ თავდა იქ იყო საშუალება სხვათა შორის. ესე ცხენივით რატო ვდგავარ ფეხს? დაჭიქი ქალი. ანტალიაში იყო საშუალება იმის, რომ გადაკეთებინა მასაჟი. მაგრამ
ხო ხა ძალიან მაგარია მასაჟი და რაღაცა, მაგრამ ეხლა რო წარმოვიდგინე, რომ აი ვიღაცა კიდზედ დადის ბეჭებზე, ეგ არ შემიძლია. აი ელემენტარული რო ბავშვს უთხრა, რომ აი ბეჭი და მოდი აქ ხელი წამისვი, აი ხო არის რომ რაღაცა გაგეკვანძება, რამდენჯერ ყოფილა ეგეთი ის, მაგრამ მე უფრო მიყვარს ხოლმე ვეტყობ რომ ნინო მოდი აქ რაღაც აი ესე მომარტყიგეს. მაგრამ აი ეს არ შემიძლია. თავზე კი ხო და ანუ იქ იყო საშუალება რომ გაკეთებინო, მაგრამ არა. აუ წაღანაც ნავიჟე მაღაზიაში რო შევედი ახლა და რა მაგარი ზაგარი გაქვს ხარი, ხა თურქეთს არ დააბრალო ეგ, იმიტომ რომ მე თურქეთის ზაგარი არ მაქვს. იმიტომ რომ რამდენი იმიტომ იყო, იმიტომ რომ მე თურქეთში ნასკით ვიყავ. და აუცში ერთხელ არ ჩავსულო. ბევრმა გამაკრიტიკა მაშინ, ბევრმა ცოტა, რომ ანუ რა, იქ არა კაცო აქ. იქ იციან, რომ ანუ ზოგადად იციან, ქობულეთში მივდივართ თუ სადმე მივდივართ ცეკვიდან, ნასკით მივდივარ. ესე მივდივარ, ჩემზე პატიოსანი იკაცშვილი არ არის ხოლმე. ხო და მე ფაის ეს არ არის მაგისი ამბავი. ანუ გააკრიტიკებაზე ვამბობ რა, ანუ მე აქა YouTube-ზე კომენტარებში რა გოიმობაო და რაღაცაო. ანუ რა ძნელი ადამიანს აუხსნა ის, რომ აუხსნა არა ისე კაცო. ვიცაქვი რა მაგ. აი გრო გაიგოს ის, რომ წყალი შენი არა. წყალი უზომოდ მიყვარს აბანოში. დაგუბებულს ვერ ვიტან. ელემენტარული ბავშვების აუზი რო დამდეჯერ დამიდგია, წელს ვერ დავდგით უბრალოდ ეს მანქანა რო იდგა ხოლმე და გუშინ ხო გავყიდეთ მოვაცილეთ ეზოდან და წელს ფიზიკურად ვერ დავდგი აუზი. და შაშანცი ხომ მქონდა. 3 წელიწადში შეიძლება უბრალოდ დავსველდი, იმიტომ რომ ვრეცხავ. არ შემიძლია. წყალი მიყვარს უზომოდ აბანოში მარტო. ზღვა მიყვარს უზომოდ. ერთი ზღვაზე მივიღე უდიდესი სიამოვნება ერთადერთხელ. ნუ არა ძალიან კაი დრო გავატარე, მე ვამბობ აი ზღვის სიამოვნება, რასაც ქვია, ეს არის დილი ძალიან ადრე ბავშვები გავაფრთხილე, რომ ზღვაზე უნდა გავიდე მეთქი. ძალიან ალბათ 50 მეტრში გქონდა ზღვა. ნინო არ მყავდა წაყვანილი, ივანე და ბარბარე მყავდნენ წაყვანილი, ცეკვიდან ვიყავით მაშინაც. და ჩემი ზღვაზე გასვლა რა იყო, იცი, სანამ ზე ამოვიდო და გავედი, წავედი, რა ვიცი, შეიძლება კაცშულოც ვერ გაიგო. გავფინე უბრალოდ პატარა პირსაწმინდი, რომ დამჯდარიყავი, არც ფეხი და ფეხის წვერი, ნასკი, ფეხის წვერი როგორ დაგისველდებოდა, ნასკი გეცვა, მაგრამ ნასკის წვერიც კი არ დამსველები, ანუ ცოტა აქეთ ვიყავი და დავჯექი. კაციშვილი არ მოძრაობდა, აი ვისაც ეს გაქვთ გააზრებული, ან გამოვლილი, ან ნაცადი, ვიხვდებით, რა სიამოვნებაზე მოქვს ლაპარაკი. აი ზიხარ, გრილინიავი რომ მოდის, მაგრამ არ გცივა, არ გცხელა, არ არის გათენებული კარგად, ხმა, ეს ზღვის და ქვიშას რო ამოძრავებს ეს ტალღები. რაღაც მომენტში თვალებს რო ხუჭავ და რაღაც მომენტში სისამოსლას რო უყურებ. აი, ეს არის ჩემთვის ზღვის სიამოვნება. თუ წავალ კიდე ზღვაზე, დიდი შანსი ხა ნინომ დაიწყოს უკვე გასტროლები, ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ მესამე წელია და ზოგადად მასე იწყება ხოლმე. ანუ მესამე წლიდან ნახოთ აუცილებლად მაგ ხერხს ვცდი კიდე. აი სრულიად მარტო. სხვები რას მიშლიათ რაღაცა, მაგრამ აი მე ზოგადად ვარ ადამიანი, რომელსაც უყვარს რაღაც მომენტში საკუთარ თავთან დარჩენა, სიმარტო. უზომოდ მიყვარს სტუმრები, უზომოდ მიყვარს ხმაური, უზომოდ მიყვარს ხალხთან ურთიერთ, უზომოდ მიყვარს. იცით, თქვენ ხო იცით რომ მიყვარს. მაგრამ აი 30 დღე გადაბმულად რო ქაოსი იყოს, ქაოსს ვამბობ, აი ხმაური სტუმრიანობა, შენ მიდიხარ, შენთან მოდიან მეგობრები, რაღაცას, ანუ ეს რო იყოს საკმარისი ის 31 დღე თვეში. ის იყოს ჩემი სიწყნარის, ყველანაირ ენერგიას, ყველანაირ ემოციასგან, ანუ ვიღებ და
ვიცლები და ვემზადები ხვალინდელ ქაოსის დაწყებისთვის რა, ანუ ქაოსს ვამბობ აი ეს ცხოვრების. თორე რა ქაოსი თან ჩემ ცხოვრებაში, ღმერთს მადლობა, რომ ქაოსი არსებობს. და არ მექნება პრეტენზია არაფერი. ვიღლები, ჩემთვის ვიღლები, ჩემი ოჯახისთვის ვიღლები და ძალიან სიამოვნებს, რომ ამისთვის ვიღლები, ვაკეთებ რაღაცა ვიტკენ რაღაცას, მაგრამ ვიცი რომ ეს იმიტომ ხდება რომ ჩემი ოჯახისთვის ვაკეთებ და ჩვენი შვილებისთვის იმაშვებით ბრაზდებით ისე ამათვის ბრაზდებით და მოკლედ ეს ქაოსი ყველაფერი თლიანობაში ქმნის იმ იდეალურ სამყაროს, ჩემთვის იდეალურ სამყაროს, მე რაც იდეალურ სამყაროდ მიმაჩნია და ეს ჩემთვის ყველაფერი. აი ბევრჯერ ხო რაღაცაზე გაბრაზდები ხო სისულელია რომ აი ყოველი დღე აი შინში მოგიოლე შინ გინაცვალე და რაღაცა ჩემი გოჭი და ჩემი დათუნია და ხო იცი ეს რაღაცა მოჩვენე ეგ არ შემიძლია რა გოჭი და რა კურდღელი ანუ ბრაზდები კამათიც არის ანუ ხო სისულელია რომ ხარ აიმე რა სიცხი რა კამათი ხო სისულელია მაგრამ აი რო ფიქრდები მადლობა ღმერთს ამ ყველაფრისთვის არასოდეს წარმომწდება სიტყვა ნეტა ესე და ნეტა ისე და არასოდეს არ თქვათ სიტყვა მე რატო არასოდეს არ კითხოთ ღმერთს ეგ რაც არ უნდა მოხდეს აი ბევრგან გამიგია რაღაცა რომ მომხდარა რაღაცა მოუვა რაღაცა და ანუ ამბობს რომ ამდენ ხალხში მე რატო ეს არასდროს არ ეთქვათ არ თქვა ხო და რაზე მოვაყოლე რა აი ზღვიდან იმაზე და ყველას თავისი სამყაროა ყველას თავისი იდეალური მომენტები აქვს ყველასთვის სხვადასხვა რაღაცა არის მნიშვნელოვანი ხო და ყველასთვის სხვადასხვა ელემენტარული რაღაცა აბედნიერებს ვიღაცა შეიძლება რაღაცა საოცრება არ გააბედნიეროს და ვიღაცა ელემენტარული რა ვიცი რაღაცა გააბედნიეროს რა ვიცი რაღაცა ქვა ხო და ანუ ზოგი თავის გადმოსახედიდან რო ამბობს ხომ ესე ძნელია რა ზღვა მიყვარს ზღვა ჩემთვის ზღვა ასოცირდება აი ამ რაღაცა სიძლიერესთან სიმშვიდესთან ამავდროულად რაღაცა ამოუცნობა ქაოსთან მაგრამ საქმეზე რომ იდგეს თამირჩევ ბუნება მირჩევნია, გორა მირჩევნია, ხე მირჩევნია. ანუ იმას თავისი ხიბლი აქვს. მე ესე მირჩევნია. თუმცა მე ზღვაზეც რო ვარ ხოლმე იდეალურ დროს ვატარებ. განამართლა არ ჩავდივარ და ზღვაში ჩავდივარ. აუზი არ მიყვარს. არ შემიძლია თან მე რო ცურვა ვიცი აუში რა მინდა. რა მინდა გოგო აუში. გაიქე. რა გიდაუში. აქაც მიკეთია ხოლმე ის, აქაც მიკეთია, აქაც და აქაც. იცი ყელზე ვერ ვიშვა. მე წყლის ძალიან მეშინია, აი მე მაგრად მეშინია მithumetes ზღვის და ზღვაზე რო ვარ ხოლმე, ეხლა ცეკვიდა რო ვიყავით, ეხლა უკვე დიდები არიან და რაღაცა, რო გავიხედავდი და ბიჭები ეხლა თან იოანემ არიც ის ცურვა, მაგრამ აი ცოტა საკმაოდ ისე შედიოდა, მაგრამ რო გავხედავდი და ლევანი მასწავლებელიც იქ იყო და ბიჭებიც იყვნენ, საერთოდ არ მეშინია. ბარბარე ცოტა ფრთხილია მაგამ ბავშვი და დიდად აიშიგნით არ შედის. აი პატარები რო იყვნენ და რო ყავდნენ, ერთი სული მქონდა სახში წამოსული ყავ, იმიტომ რომ აი ეს მქონდა დაჭიმული ეს რომ ის თავი ჩანს, იმას თავი უჩანს თუ იღრჯება უკვე. შენც აქ ახარ აი ეს მე რომ მინდოდა რომ ეს დავსველებულიყავი რა შევსულიყავი, გამოვიყვანდი ნინოს დავსვავდი ნაპირზე, შენ ცოტა ხანი აქ იყავი, ბარბარესაც გამოვიყვანდი დავსვავდი, ლაშა იოანესთან ერთად იყო, შევიდოდი რომ დავსველებულიყავ, გავიხედავ ნინო მომდევდა. გავიყვანდი დავსვავდი თან ამ დროს რომ საჭმელ შენაკეთებ, ანუ
ბინა ქონდა აღებული რა ერთი ოთახი და აკრეს და ძალიან ძნელი იყო მე მაგ დროს თანაიმე ენტეროვირუსი რო ემართება სხვაზე რა ბედნიერი ვიყავი ნინოსაც დაემართა ბარბარესაც დაემართა გაშვეტილები იყვნენ პატარები იყვნენ თან აი ესე ჩემო კარგი ბუ ესეც დღევანდელი დღე მიხარია რომ მოახერხე მაინც თქვენამდე მოსვლა ჭორაობა ლაპარაკი და ეს ყველაფერი იმიტომ რომ ზოგადად YouTube-ი ჩემთვის მართლა ეს წლების ამ წლების მანძილზე რაღაც ძალიან ჩემი ცხოვრებისეული მომენტების აღმბეჭდი რაღაცა რესურსია რა და თითქოს მაკლია ხოლმე დღეში 2 ვიდეო რო ვერ ჩავწერო. ანუ ეს მაქვს ჩემი თავისთვის დაწესებული. 2 მაინც უნდა მოვასწრო. დანარჩენი უკვე შენი ნება რამდენად მოახერხე. არის ხოლმე მომენტები რომ ვერ ვახერხებ და ვერ ვიმაშვები. არის ხოლმე მომენტები რომ განწყობა აუცილებელია რომ ელემენტარული 5 წუთიანი ვიდეო ჩაწერო. იმიტომ რომ არა, განა ვერ ჩაწერ, მაგრამ აი ეს თუ შენ თვითონ მიხვდები რომ ის არის ყალბი ვერ ჩაწერ რა, უბრალოდ ჯობია რომ არ ჩაწერო და ძალიან ბევრჯერ არა, ღმერთს მადლობა, ძალიან ბევრჯერ არა, ყოფილა შემთხვევები რომ დაღლილობის გამო, ემოციური ფონის გამო რაღაცა მირჩევნია ხოლმე რომ უაზროთ დროის ასე გავჭიმო, მირჩევნია არ ჩავწერო სულ ვიდეო რა. იგი ჯობია. მოკეთ დაგემშვიდობებით ხვალინდელ ვიდეომდე დილით ალბათ ისევ მოვასწრებ როგორც დღეს მოვედი თქვენამდე და რა ვიცი იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში მოვასწრებ რა იმიტომ რომ რაღაცები ხო გითხარით რაღაცები გასაკეთებელი მაქვს ამასთან ერთად საჭმელი დილით ყოველთვის აი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე ბედნიერ დღეს ძილს გისურვებთ ბედნიერ ღამეს და ხვალინდელი დღე ყველასთვის ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს და სიხარულის არასოდეს ცუდი არ გაგება